ხმაურიყო ზუგდიდში რუსთაველის ქუჩის მობინადრეები ბილაინის გადამცემის მონტაჟის წინააღმდეგ გამოდიან და კომპანიას სამუშაოების შეჩერებას ხოვენ. ადგილობრივების თქმით, გადამცემის გამოსხივება ჯანმრთელობისთვის აზიანოა, რის გამოც კომპანიამ ალტერნატიული ფართი უნდა მოიძიოს. რუსთაველის ქუჩის მცხოვრებლები მოითხოვენ მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში აქციების შეწყვეტას არაპირებენ. ბილანის ანტენა იქმება, რომელსაც აქ ძალიან დიდი გამოსხივება და არ გვინდათ რომ ჩადგან ჩვენთან სიახლოვეში. პატრული მოვიდა, გეგონა რომ ჩვენს ხარეზე დადგებოდა, მაგრამ ჩვენ გამოკრეკა, აგერ ხედავთ რომ ბოქრომის დაადო კარს და აუშვა ისევლე აგზელებენ გაკეთებას. თუ საქართველოში მიმდინარეობს ანტენების მონტაჟი, ახლა როდესაც საშიში არის, მაშინ სპეციალური სამსახური არსებობს, ჩვენ ისე ალბათ არ ვაკეთებს, არსებობს სპეციალური სამსახური. სამედიცინო დასკვნა, რომ ეს უსაფრთხო არის.